აღმოსავლეთ ალეპოდან მშვიდობიანი მოსახლეობისა და ამბოხებულების ევაკუაცია განახლდა. Процеси შეფერხებით მიმდინარეობს, რადგან აჯანყებულები და სირიის მთავრობა ერთმანეთს პერიოდულად ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დარღვევაში ადანაშაულებენ. Კაიროს უშიშროების საბჭოს წევრები კი ალეპოში დამკვირვებლების გაგზავნაზე შეთანხმდნენ. Ბოლო ინფორმაციას ალეპოდან ქეთი ჩოხელი გაგაცნობთ. Алеподан халхис эвакуациис процесси ганахлда халхис агмусавлети нацили болу ерти курис ганмолобаши уко 12000 адамянма датова матчори 3000 зе мет мамбохებულма да асобит дашавებულма алеподан гамосулები халхში შექმნილ гаусацлис пиробებზე საუბრობენ ჩვენ შიმშილობდით სიგარეტი 32 დოლარი ღირდა ერთი ბოთლი ზეთი 23 დოლარზე მეტი ამის ჩამდენს ღმერთი არაპატიებს ჩვენ გჯერა რომ алеპოში დაუბრუნდებით Алеподан ევაკუირებულებს შორის არის 7 წლის სირიელი გოგონა ბანა ალაბედი. ბანა ცნობილი გახდა ტვიტერში თავისი ინგლისურენოვანი პოსტებით, რომელთა გამოქვეყნებაში დედა ეხმარებოდა. სოციალურ ქსელში გოგონა ალყა შემორტყმულ აღმოსავლეთ ალეპოში ცხოვრებას აღწერდა. მე და ბანას გსურდა რომ თავს ფლიოს გაეგო როგორ იტანჯებიან ბავშვები და მოხუცები აღმოსავლეთ ალეპოში. მკვდარ ქალაქში ჩვენ ცხოვრების გაგრძელებას ვცდილობდით. გვიხარია რომ ჩვენი ხმა მსოფლიომ გაიგო. მე არ მინდა ქვეყნის დატოვება და ლტოლვილად ცხოვრება, თუმცა ჩვენ სხვა არჩევანს არ გვიტოვებენ. ქალაქი ყოველდღიურად იბომბება. იბომბება სკოლები და საავადმყოფოები. არ არის სასმელი წყალი, მედიკამენტები. Алеподан ევაკუირებული ხალხის უმრავლესობა მეზობელ იდლიბის პროვინციაში გადახავთ, რომლის ტერიტორიის უმეტეს ნაწილს აჯანყებულები აკონტროლებენ. ისინი, ვინც სამედიცინო დახმარებას საჭიროებს, დასავლეთ ალეპოში საავადმყოფოებში მიჰყავთ. ჩვენ ალეპო დავტოვეთ, რომ დაბომბვას გადაურჩეთ. ყველა სახლი დაზიანებულია. ავიადარტყმებს არც ერთი ნაგებობა არ გადაურჩა. გზაში ავტობუსი გააჩერეს ჩვენ 10 საათის განმავლობაში ვიდექით. ჩემ შვილს წყურობდა, მაგრამ დასალევი წყალიც კი არ იყო. ჩემი შვილი წყურვილის გამო 2 საათის განმავლობაში ტიროდა. ამ შემდეგაც წითელი ნახევარმთვარის თანამშრომლებმა მას წყალი მოუტანეს. თურქეთი კი თავის საზღვართან სირიის ტერიტორიაზე 80000 ადამიანისთვის გათვლილი ბანაკების მოწყობას გეგმავს. როგორც ანკარაში აცხადებენ, ბანაკში ალეპოდან 30-35000 ადამიანი ჩავა. ამასთან თურქეთის ხელისუფლება დაჭრილებსა და ავადმყოფებს ქვეყნის ტერიტორიაზე შესვლის ნებართვას აძლევს. აღმოსავლეთ ალეპოდან მიმდინარე ევაკუაციის პარალელურად კაიროს უშიშროების საბჭომ ქალაქში საერთაშორისო დამკვირვებლების გაგზავნის შესახებ რეზოლუციას მხარი დაუჭირა.